გამოიყენეს, როგორც წერდება ინფორმაცია რეზინის ტყუებიც და რეზინის ტყუებს სავარაუდოდ და რეზინის ტყუების გამოყენებითაც ცდილობენ უკვე მოქალაქეების დაშლას რუსთაველის გამზირზე. თქვენ ხედავთ მოქალაქე, აი ერთ-ერთი მოქალაქე გვაჩვენებს რეზინის ტყუებს, ეს გამოიყენეს თუ შეგიძლიათ რომ. იავი, ეს კონკრეტულად ეს არა, მაგრამ ფეხში მომხდა რაღაცა, დავიხედე და ეს იყო. რაღაცა საპანტივიტი ისრიან, ესე პირდაპირ დამიზნებით და გვესმა ხალხს და რა ვიცი რა უკეთესა. მე არ ასხლეტილი მომხდა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ესრიან რომ კარგად გაიფანტოს და მაქსიმალურად ბევრ ადამიანს მოხდეს, ვერაც შევამჩნიე და იმეული არა ჯერ. შეგიძლიათ მაჩვენოთ რომ ეთერში კარგად ვაჩვენო. აი გიორგი, ეს არის საკმაოდ რბილი, ნამდვილად არ არის და არის საკმაოდ მაგარი და შესაძლოა ამან ადამიანს თუ თვალის არეში მოხდება მათ შორის და თუ დამიზნებით ესრიან სახის არეში მოქალაქემ შეიძლება ძიმე შედეგებიც კი გამოიწვიოს და თუ გავიხსენებთ ოცულის არაერთმა მოქალაქემ დაკარგა მხედველობა, დაშავდნენ და ჰქონდათ საკმაოდ სერიოზული დაზიანებები მიღებული. დაგიბრუნებთ, ამას შესაძლოა გამოგაგდეთ. სასამართლოს წავიღეთ რა ყოველთვის მახსოვდეს.